მაგისალმა ბიტ გაგა თივიზე ყველაზე დაუჯერებელი სამედიცინო რეკორდები მაშასე ყველაზე მაღალი ტემპერატურა დაუფიქსირდა ამერიკელ უილი ჯონს ატლანტიდან 1980 წელს მიზეზი სითბური დარტყმა გახდა ჰოსპიტალში გადაყვანის მომენტში მისი სხეულის ტემპერატურა 46 გრადუსზე აღწევდა ყველაზე დაბალი ტემპერატურა 14.2 გრადუსი დაუფიქსირდა 1994 წლის 23 თებერვალს 2 წლის კანადელ გოგონას. გოგონას გადარჩენა ექიმებმა შეძლეს. ყველაზე მოხუცი ადამიანი, რომელსაც ოპერაცია გაუკეთეს, ამერიკელი ჯეიმს ჰენრი ბრედ უმცროსი იყო. ის 111 წლის იყო, როდესაც თეძეზე ოპერაცია გაიკეთა. ყველაზე მეტი წამლები ზიმბაბველმა კილნერიმ მიიღო. 1967 წლის 9 ივნისიდან დაწყებული 1988 წლის 18 ივლისის ჩათვლით პაციენტმა 500,000 ტაბლეტი მიიღო. ყველაზე მეტი ინექცია ბრიტანელმა სემეულ დევიცონმა გაიკეთა 78,900 ინსულინის ნემსი. სისხლის რეკორდული რაოდენობა გადაუსხეს 50 წლის ამერიკელ იურონ ჯირს 1970 წელს გულზე ოპერაციის დროს პაციენტს 2400 დონორის ერთეული სისხლი დაესჭირდა. 1994 წლიდან 1994 წლის ჩათვლით ამერიკელ ჩარლზ იენსეს 970 ჯერ ამოკვეთეს ხორცმეტი. 10 წლის განმავლობაში 1979 წლიდან 1999 წლამდე ამერიკელ ნორმა იუკინს, რომელიც რევმატული ართრიტით იყო დაავადებული, 10-დან 8 მსხვილი სახსარი ხელოვნურად შეუცვალეს. ნორვეგიელ მეთევზეს იან რელსდალს 4 საათის განმავლობაში გაჩერებული ჰქონდა გული. იგი გემიდან წყალში გადავარდა ბერგანის რაიონში. 1977 წელს ფორმულა 1-ის პილოტმა ბრიტანელმა დევიდ პერლიმ კატასტროფის შედეგად 29 ხილობა მიიღო. საავადმყოფოში ოპერაციის დროს მისი გული კი 6-ჯერ გაჩერდა. გამოჯამთელების შემდეგ იგი დაბრუნდა ავტორბოლაზე. 1985 წლის 2 ივლისს დევიდი ავიკატასტროფაში დაიღუპა, როდესაც მისი თვითმფრინავი ზღვაში ჩავარდა ბენკო გრეჯისის სიახლოვეს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.